მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას გამოკითხო, მე თამარ კვარაცხელია ვარ. ჩვენი დღევანდელი თემა ეხება დასაქმებულთა უფლებრივ მდგომარეობას საქართველოში. ხელისუფლება საქართველოში ბურჟუა ოლიგარქების აღმასრულებელ კომიტეტად იქცა. ეს არის პროფკავშირების თავმჯდომარის განცხადება, რომელიც მან დღეს ელჩებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. საქართველოში აკრედიტირებულმა დიპლომატებმა ირაკლი პეტრიაშვილისგან დეტალურად მოისმინეს ინფორმაცია მეტალურგიული საწარმო ჰერკულესის თანამშრომლების გაფიცვისა და მათი აქციის დაშლის შესახებ. ჰერკულესის თანამშრომლები 13 სექტემბერს სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გაიფიცნენ. 15 სექტემბერს მათი საპროტესტო აქცია პოლიციამ დაშალა და 40-მდე მონაწილე დააპატიმრა. 19 სექტემბერს სასამართლომ 3 მათგანს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით 10 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ფაქტის სამართლებრივ შეფასებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აკეთებს. თამარ ჩუგოშვილის განცხადებით, გაფიცვის დროს მეტალურგების მხრიდან შრომის კოდექსითა და შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონით გათვალისწინებული ყველა მოთხოვნა იყო დაცული. თუმცა სამართალდამცველებმა უფლებამოსილებას გადაამეტეს, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. მაშასა ჩვენი დღევანდელი თემაა არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები. გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება და აგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 237994. ასევე შეგიძლიათ ეწვიოთ გამოკითხვის ვებგვერდს გამოკითხვა.ge და მონიშნოთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. დღეისთვის პირველი მაყურებელია ხაზზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ რიგში თქვენ კოლეგას მაკაცინცაძეს ულოცავ პატარა კესარიას დაბადებას. საქართველოში რისი უფლებაა დაცული მარტო დასაქმებულთა? საერთოდ არც ადამიანის უფლებები, ყველაფერი მონათმფლობელობაა. გასაგებია. თქვენ თუ გქონიათ მსგავსი შემთხვევა, ან უბრალოდ ყოფილა თუ არა თქვენი უფლებები დაცული? მე ჩემ ახლობლებსაც ყველას როგორც მონებს ისე ექცევიან და ეს მოწონს ყველაფერი ამერიკასაც და ევროპას. ერთი ძალიან მაინტერესებს მათ ქვეყანაში თუ ეს ხდება, რა ქვია, დაცვა მიმგედის, რა ქვია, დასაქმებულთა თუნდაც ადამიანთა უფლებების. ყველაფერი არის ფეხქვეშ გათელილი აქ. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რაც ფიქრობს შემდეგი მაყურებელი. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. 237994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. შეგახსენებთ კითხვას, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? მაყურებელია ხაზზე, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი თემა ეხება საქართველოში დასაქმებულთა უფლებებს. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. რა თქმა უნდა, არავინ დაცული. ნებისმიერი ქვეყანა დამისახეთ, სადაც გაფიცულად 3 დღეში აგდებენ, არბევენ და მერე ხელწერილებს იღებენ ვინ? მილიციის თანამშრომლები. მე არ ვიცი, ესეთი სახელმწიფო სადმე კიდე არსებობს. მარტო შრომის უფლება კი არა, სუნთქვის უფლებაც აღარ აქვს უკვე მე მგონი ჩვენ სამშობლოში. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 237994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ და პირდაპირ ეთერში გამოთქვით თქვენი მოსაზრება. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ. გამარჯობა. რა თქმა უნდა, შილო არ არის დაცული. დიახ. რადგან არ არსებობს კონსტიტუციური დაცვა ხალხის. დიახ. არაფერი არ არსებობს. ადრე იყო ყველაფერი, დღეს გათელილია ფეხქვეშ. უკანონობა მძინვარებს მთელ საქართველოში. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ჩვენს დღევანდელ კითხვას, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? მაყურებელია ხაზზე, გისმენთ. ალო? გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. იცით რა, რა ქვია, რაც პედაგოგებთან დაკავშირებით ხდება, მე მგონი იცით ეს, მაგრამ აი რაც 122 სკოლაში ხდება, ეს არის რაღაცა, საშინელება. იქ უნდა გაიგოთ დირექტორი როგორი პიროვნება უნდა იყოს. იქ არის ვიღაცა უკაცრავად ამ გამოთქმის, მაგრამ ქაჯი ყიდან გამოვარდნილი რაღაცა საოცრება, საშინელება და როგორ ამთავისუფლებს და რა იმას საფუძველზე, ესე იგი, ტოვებს და რის საფუძველზე უშვებს. გასაგებია თქვენი მოსაზრება. ესა დირექტორი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ კორექტულად გამოხატოს საკუთარი მოსაზრება ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. 237994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით. დიახ. მოგეხსენებათ, რომ სამუშაოზე 35 წლის ზევით არ ღებულობენ. აქედან დასკვნა
რომელ უფლებებზე ლაპარაკი და ასე შემდეგ. ეს არის ყოველად დაუშვებელი. თუ რა თქმა უნდა არ ახარ ვთქვათ იმ პარტიის წევრი, რომელიც არის ჩვენი დღეს ლიდერი, ესე ვთქვათ, წყალებში ტელევიზიით ხოლოდ. და ცუდი არის ერთი მომენტი. რომ აი კარგი იქნებოდა რომ აი თქვენი ეს დღევანდელი ეს გადაცემა რომ გადიოდეს პირველ არხზე ან რუსთავზე ან თუნდაც იმედზე. აი მაშინ გაიგებდა საქართველოს მოსახლეობა რა ხდება საქართველოში. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, მადლობა. შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს. 99% მიიჩნევს, რომ საქართველოში დასაქმებულთა უფლებები არ არის დაცული. 10% მიიჩნევს, რომ დაცულია, 0% ამ შემთხვევაში პასუხი არ აქვს. მადლობა აქტიურობისთვის, თუმცა ამ დროისთვის სულ შემოსული არის 19 ხმა. მოგიწოდებთ აქტიურობისთვის, ჩვენთვის თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. 2317 994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, საქართველოში დასაქმებულთა უფლებები არის თუ არა დაცული? მაყურებელია ხაზზე გისმენთ. 2317 994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი თემა არის საქართველოში დასაქმებულთა უფლებრივი მდგომარეობა. რამდენიმე წუთში გამოკითხვა დაგიბრუნდებათ პირდაპირ ეთერში. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება და აგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317 994. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. უსიდა ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, ძალიან და გულშემატკივრობ და ტკივილია ჩემთვის საქართველო, მაგრამ იცით ასეთ ბანალურ კითხვებს ნუსვავთ. რატო ვიცით ეს არის შეიძლება ბანალურია, მაგრამ ძალიან საინტერესოა და ხშირ შემთხვევაში კი უნდა. არ არის, ეს არის დღესავით ნათელი გალაქტიონის არ იყოს. მომისმინეთ, ესე იგი, ეს რო აკადემიის წევრ კორესპონდენტს, ეს იგივე კითხვა აკადემიის წევრ კორესპონდენტს, რომ მისცე პირველი კლასელის ამოცანა და იმან გამოიყვანოს და ტაში და გრიალი აფეხოს. გასაგებია, თქვენ გაქვთ თუ არა მოსაზრება ამ მოსაზრება, რომ დაცული კი არ არის, ჩვენ ვცხოვრობთ ერთ დიდ საგიჟეთში, დიდი საგიჟეთია. ესე იგი, ყველა ვინც ვცხოვრობთ, ერიც გაგიჟებულია, რასაკვირველია, მაგრამ ვინც ახლა დარეკავს და გეტყვით, რომ კი დაცულია, ის უნდა უცებ ასათიანზე გააქანოთ სასწრაფოთო. გასაგებია თქვენი განწყობა. მადლობა ზარისთვის. 2317 994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. იაქტიურეთ, ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. როცა დასაქმებელი არის ისეთ პირობებში ჩაყენებული, რომ ის პასუხს არ აგებს თავის აქციებზე. დიახ. დაგითხოვს, როცა უნდა მაშინა არც აქ კითხავს. ისე გამოგიშეს, გამოგაბანყურებს სამსახურიდან. დიახ. რაზეა ლაპარაკი? ვენეციის კომისიამ ეს სისხლის ამ შრომის კანონთა კოდექსი როგორ მიიღო, მე მიკვირს. ეს არის დიქტატურის ნიშნები, დაწყებული შრომის კანონთა კოდექსიდან. ამიტომ არავითარი დაცვა არ ხდება საქართველოში. გასაგებია, რა უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ დასაქმებულთა უფლებები იყოს დაცული? უნდა შეიცვალოს პირველ რიგში, ჩემო კარგო, შრომის კანონთა კოდექსი. რომ პასუხისმგებელი იყოს დამსაქმებელი. მე რო გამიშვეს, მე ვიცოდე რატომ იშვეს, რომ არ ვარ კვალიფიცირდა თუ არ მოეწონა ჩემი თვალების სფერი. თუ როგორც ქალი უნდა მიიღოს პირველ რიგში ეს ავალია. რომ ის ქალი გამოიყენოს მე როგორც თვითონ უნდა ისე. აესია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობს შემდეგი მაყურებელი, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? გამარჯობა. გამარჯობა გენა. დიახ. ერთ-ერთი ვინ მუშაობს საქართველოში, ძალიან ცოტა ხო? ეს თქვენ არ გეხებათ, მაგრამ ეს კაცი იცავს ჩათლახების იმას რა ქვია, ყველაფერს რა. გასაგებია, კორექტულობისკენ მოგიწოდებთ და პირდაპირ მოვისმენთ თქვენს მოსაზრებას საკითხთან დაკავშირებით. გისმენთ. 2317 994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? მაყურებელია ხაზზე გისმენთ.
გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა. მე მაინტერესებს პირიქით კითხვა. რა არის დაცული დღეს საქართველოში? არის რამე დაცული? რა თქმა უნდა, არც შრომის კოდექსით მიხედვით არც ხალხი არ არის დაცული, ვინც შრომობს. თუ ვინც შრომობს. დავიწყოთ რა უქნეს ექიმებს, რა უქნეს პედაგოგებს, რა უქნეს მაღაროებს. თქვენ თუ შეგეხოთ ეს პრობლემა? მე შემეხო, მაგრამ მე დიდი ხნის უკან შემეხო და ეხლა ვცდილობ რომ არ შევეხო ისეთი ორგანიზაციებს, სადაც აი უცხოელები და ისინი არის, იმიტომ რომ მე ჩემი პრეზიდენტი ქართველი არ მიცავს და ის უცხოელი დამიცავს. და როცა პოლიციელი ჩემ წინააღმდეგ იქნება ქართველი პოლიციელი, ვიღაცა გადამთიელი ჩამოთრეულის წინააღმდეგ მხარეს დაიცავს, ჩემ მხარეს ვინ დაიცავს, არც არავინ. ამ გამომდინარე, რა თქმა უნდა, საქართველოში არც არასოდეს არაფერი არ იქნება დაცული, სანამ ესენი აქ იქნებიან. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი თინათი ნავალიანი. მანამდე პირდაპირ ეთერი გეთმობათ თქვენ დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში 2379994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. გისმენთ პირდაპირ ეთერში. დიახ. დიახ, მე მინდოდა მეთქვა, რომ აბსოლუტურად დაუცველია ხალხი. დიახ. დასაქმებაზე საერთოდ ლაპარაკი არა. და მინდა დავამატო, რომ კორუფცია არ არის კი არა, მძვინვარებს კორუფცია. დიახ. და ამას იმით ვასაბუთებ, რომ აბსოლუტურად ჯარიმები, რაც ჯარიმებია, არის ძალიან დიდი გადასახადი. აი, რო დააჯარიმებენ სიტყვაზე. დიახ. პატრულზე მაქვს. გასაგებია. და სხვადასხვა ჯარიმები, გადასახადები, ავიღოთ გაზის, დენის და ყველაფრის გადასახადი. არის აბსოლუტურად ძალიან ძვირი, ხალხისთვის მიუწვდომელი. გასაგებია. და აი ეს არის კორუფცია, რაც არის გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მადლობა ზარისთვის. 2379994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, დაგვირეკეთ იაქტიურეთ და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. თქვენ გეთმობა დღეა ეთერი, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი აზრი. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. მადლობა. ესეთ მე რას ვიტყოდ დრაზე მტკივაგული. დიახ. ის ვინც უნდა იცავდეს სამართალს, ის ხშირად არ იცავს მოქალაქის უფლებებს. აი რაში გამოიხატება თუ რამდენიმე შემთხვევა ძარცვის შემთხვევა იყო. და ეუბნებიან გაძარცვulis ოჯახის წევრსო, დაწერეთ განცხადება. ნუ განცხადებას თურმე მოყვება რა. ისევ შენ უნდა დაამტკიცო, რომ ნამდვილად გაძარცვული ხარ და თუ ვერ დაამტკიცებ, ან გადაიხდი ჯარებას, ან წახვალ ციხეში. გასაგებია, რაც შეეხება დასაქმებულთა უფლებებს. იცით რა, მე პირადად დასაქმებული არა ვარ. დიახ. მაგრამ ეს კი ვიცი, რომ დასაქმებულების უფლებები მაინც და მაინც ახარბიელო არ ამგონია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ინტერნეტ შედეგებს. ამ დროისთვის 91% მიიჩნევს, რომ საქართველოში დასაქმებულთა უფლებები არ არის დაცული, 8% მიიჩნევს, რომ დაცულია. იაქტიურად დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2379994. მაყურებელია ხაზზე გისმენთ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? ალო. დიახ. გამარჯობათ. ვინ არის საერთოდ დასაქმებული? ჩვენ გარშემო ვინც არის და რა ვიცი მე ვისაც ვიცნო ყველა დაუსაქმებელია. ოჯახში ერთი ადამიანიც რო არ მუშაობს, როგორ შეიძლება იმან თქვას დასაქმებულიო? თან კიდე გუშინ წყლის ძველი დავალიანების ფურცლები დაგვირიგეს, ძველი დავალიანება 2 კვირაში თუ არ დავფარეთ, მაშინ ელექტროენერგია შეგვიწყდება. მაინტერესებს საიდან უნდა გადავიხადოთ? გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა რაც ფიქრობს შემდეგი მაყურებელი გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. უპირველეს ყოვლისა გილოცავთ დღევანდელ დღეს ყველა. მადლობა, ასევე გილოცავთ. არანაირი უფლებები არ არის დაცული და ამ ქვეყნიდან გასაქცევოთა ყველა ქართველ ადამიანს რა საქმე რა. დიახ. თქვენ თავად თუ შეგეხოთ ეს პრობლემა. ერთი რამე რომ ერთით რო არასდროს არავის არ შერჩება აღწევი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ჩვენ ტელეფონის ნომერს 2379994 აქტიურად. მაყურებელი გველოდება, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. დასაქმებულთა უფლებები დაცული კი არა, მიწასთან არ გასწორებული ადამიანთა უფლებების საერთოდ.
პირადად მე შემეხო როგორ არა. მე ჩემს დებთან ერთად სამივე და ერთად გამოგვათავისუფლეს სამუშაოდან სკოლიდან. პირადად მე ვარ ამ დროს სახალხო განათლების წარჩინებული, წლის საუკეთესო მასწავლებელი და ვინ იცის რამდენი ჯილდოს მფლობელი. და ამ დროს სკოლას დირექტორად ყავს სათავეში ედგუდგას ტაშფანდურა, ხოშფანდურა, კანტორ დისკოსა და კირკოროვის დისკო პარტიზანზე მოცეკვავე გოგია ვარ მე თუთუნე ქალბატონი. აი ასეა მდგომარეობა. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი გველოდება, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა, ასევე გილოცავთ. დასაქმებულთა უფლებებზეა, ახლა ლაპარაკი ადამიანთა უფლებებზე არა ზოგადად. დასაქმებულთა უფლებები უნდა დაიცვას შრომის კანონმდებლობამ. ხო, შრომის კოდექსი საქართველოში აღარ არსებობს, ყდარია. ახლა რაღა უფლებებზეა ლაპარაკი. არაფერი ის, აი კომუნისტურ ეპოქაშიც რო იყო, ის მინიმალურიც კი აღარ არსებობს არაფერი დღეს. გასაგებია, ანუ თქვენ თვით რომ პირველ რიგში უნდა დაიხვეწოს შრომის კოდექსი. დაიხვეწოს კი თავიდან არის შესაქმნელი ამ მავნებლებმა ბოლოს მაინც ისე მოსპეს, რომ თითქმის აღარ არსებობს შრომის კოდექსი, არის ძალმხრივი. გასაგებია. მთელი უფლებები სახელმწიფოსგან. მადლობა ზარისთვის, როგორ ფიქრობთ არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? მაყურებელია ხაზა გისმენთ. გამარჯობა გისმენთ. ალო. დიახ. გამარჯობა. პირველ რიგში გილოცავ დღევანდელ დღეს და ეს არის მრავალი. მადლობა გილოცავ. ყველას გილოცავ მართლმადიდებელს. საქართველოში დასაქმებულთა კი არა, დაუსაქმებელთა უფლებებიც არ არის დაცული. ელემენტარულად ადამიანის უფლება არაა დაცული. და იცით როდის გვეშველება ქართველებს? პარლამენტის ხდომა რო ლოცვით გაიხსნება და ლოცვით დამთავრდება. აი ეგეთი მთავრობა რომ მოვა უფლისწყალობით საქართველოში. აი მაშინ გვეშველება. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 23179994 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. აკრიფეთ აქტიურად და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება პირდაპირ ეთერში. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. შეიძლება? გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ზამინდა გითხრათ, ადამიანმა თავისთავად დაისახმა. ტოლვილი მუშაობს, რაღაცას ყიდულობს და ყიდის და ნახევარს დისიათ აძლევს გაჭირებულ იქ მაცხოვრებლებს. ჩანდრალია პადვალში. ეხლა დააჯარიმე სასამართლოს გადასცეს. რომ არ უდგას ისა სალარო და არ აძლევს ჩეკებს ადამიანებს. რა სალაროზია ლაპარაკი დღეში? ესე იგი თვეში ის ვერ აკეთებს იმნეს რომ თავი შეინახოს. რატო გადასცეს სასამართლოს? ისი გულისთვის 500 ლარი დაჯარიმებენ. გასაგებია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, შეგახსენებთ ინტერნეტ შედეგებს. 91% მიიჩნევს, რომ საქართველოში დასაქმებულთა უფლებები დაცული არ არის. 8% მიიჩნევს, რომ დაცულია. იაქტიურად დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317 994 და პირდაპირ ეთერში გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება ჩვენს დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა. დიახ. მე ვფიქრობ, რომ არ არის დაცული არავის უფლებები და ის სხვათა შორის აი წინა გამოსვლას მინდა გამოვეხმაურო იმასთან რომ დაკავშირებით რომ პარლამენტის ხდომები იწყება მამაო ჩვენ და თავდება. ასეთი მორწმუნეები გვყავს ჩვენ საქართველოში, აშენებენ ეკლესიებს. არიან ძალიან მორწმუნეები, ძალიან. გასაგებია. მე არის გაუცვლელი ვარ სულ ყველა. ერთმანეთთან ნუ შეხვალთ დისკუსიაში, თქვენ მოგვახსენეთ თქვენი მოსაზრება. ჩემი მოსაზრება ის არის, რომ ისეთი ქრისტიანები გვყავს, არა ვართ დაცული არავინ მაგათხელში. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობს შემდეგი მაყურებელი, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? გისმენთ. მინდა ეთერში ჩემი აზრით. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. დაცული არ არის არავის უფლება ჩვენ ქვეყანაში. არც ბავშვების, არც დიდების. მე მყავს ოჯახი, რომელშიც დედმამა არ მუშაობენ, 38 წლისები არიან, ვერ იშოვეს სამსახური, არ იღებენ არსად. ყავთ ორი შვილი გასაზრდელი. მითხარით, რომლის უფლებაა დაცული? შრომის უფლება, განათლების მიღების უფლება თუ რომელი? გასაგებია. გასაგებია, თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელს შეგვიძლია მოусმინოთ, გისმენთ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გისმენთ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? ალო.
გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. 237-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაშასე როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? მაყურებელია ხაზა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გითხოთ? მადლობა, კარგად გისმენთ. პასუხს ველოდებით თქვენგან. მე მგონი არ არის დაცული. გასაგებია. თავად თქვენ თუ შეგეხოთ ეს პრობლემა? მე გიამ საქართველოში ხომ მე რაში ვარ, მე იქ ქართული არა ვარ. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი გველოდება, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დაცული უფლებები, დასაქმებულთა უფლებები? პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ. დასაქმებულიც და არადასაქმებული უფლებები კანონით რა თქმა უნდა არ არის დაცული. საქართველოს და ყველა მის მაცხოვრებელს იცავს დღევანდელი დღის მადლი, ღვთისმშობელი და უფალი. ასე რომ მოითმინე გენცოლე. მრავალი ფაქტი სახეზია. მრავალი იმპერიები დაიქცა, მაგრამ ჩვენ დღევანდელ დღემდე მოვედით. ასე რომ ცოტაც მოვიცმინოთ და საქართველოს მალე გაფრთხილდება, ყველაც დასაქმდება და ყველაც მშვენიერად იქნება. გასაგებია თქვენი ოპტიმისტური განწყობა, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს იურისტთა ასოციაციის წევრი თინათი ნავალიანი. მანამდე საინტერესოა, რას ფიქრობთ თქვენ დაგვირეკე ტელეფონის ნომერზე 237-994 მაყურებელია ხაზა, გისმენთ. ალო. გამარჯობა. რა თქმა უნდა არ არის დაცული საქართველოში. ეს არის სისულელია უბრალოდ ამაზე ლაპარაკი. დიახ. როგორ შეიძლება ამაზე საუბარი იყოს, როცა 90% უმეტი არ მუშაობს ადამიანებს და ვინც მუშაობს კიდე ისინი საშინელ დღეში არის. აი ამის თქმა მინდა და არ არის დაცული. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი გველოდება, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საქართველოში დასული დასაქმებულთა უფლებები? გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ. საერთოდ როგორ დაგიჯდათ აზრად ამ საკითხის დასმა, რომელ უფლებებზეა ლაპარაკი, ქალბატონო, რომ თუმცა ინტერნეტ გამოკითხვაში 6% მიიჩნევს, რომ დაცულია. შესაბამისად, ამ კითხვის დასმა ძალიან ლოგიკურია. იცით რა არის, სამსახურში მიდიხარ და არ იცი, როდის გამოგიშვებენ. იმ ხელშეკრულებას რო გადებინებენ, რა საფუძველზე გადებინებენ ხელშეკრულებას. ამდენი წლის სტაჟიან ხალხს გვიშვებენ სამსახურიდან და ტოვებენ რის საფუძველზე? მარტო იმიტომ, რომ თავის პარტიის წევრები არიან. გასაგებია. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს არა ორგანიზაციის პრობლემა, არამედ ზოგადად შრომის კოდექსის პრობლემაა? შრომის კოდექსის პრობლემაც არის და საერთოდ უკანონობის პრობლემაც არის. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 237-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ ინტერნეტის საშუალებით, გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. მაყურებელია ხაზა, გისმენთ. გასაგებია, ჩვენი დღევანდელი კითხვა არის თუ არა დაცული საქართველოში დასაქმებულთა უფლებები? რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმართან ერთად ბრუნდება. ჩვენი სტუმარი არის საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი თინათი ნავალიანი. თინათი, გამარჯობა და მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის პირველ რიგში. სანამ ზოგადად შევაფასებდით დასაქმებულთა უფლებების მდგომარეობა საქართველოში, საინტერესო არის რა ინფორმაციას ფლობს, რა მიზეზის დააპატიმრეს მეტალურგიული საწარმოს თანამშრომლები, ის ადამიანები, რომლებიც სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გაიფიცნენ. მოგახსენებთ, თუ შეიძლება დავიწყებ თავიდან. პირველად მეტალურგიული ქარხნის მუშები დააკავეს 15 სექტემბრის ღამით, როდესაც ისინი მართავდნენ გაფიცვას. ეს მუშები გადაყვანილ იქნენ პოლიციის განყოფილებაში, თუმცა ოფიციალურად ეს ადამიანები რეგისტრირებულები არ ყოფილან როგორც დაკავებული პირები. ღამის განმავლობაში, როდესაც ჩვენი ადვოკატი ქუთაისის ოფისის წარმომადგენელი ცდილობდა ამ ადამიანების მიკვლევას,
ყველა პოლიციის განყოფილებიდან პასუხი იყო ასეთი, რომ მათ არ ყავთ ეს პირები დაკავებული, თუმცა მოგვიანებით ჩვენივე ადვოკატის ცნობით ეს პირები გამოვიდნენ ქუთაისის პოლიციის ერთ-ერთი სამმართველოდან. თუმცა დღემდე ეს პირები ოფიციალურად არ ითვლებიან დაკავებულებად, რადგან ისინი არ არიან რეგისტრირებული როგორც დაკავებული პირები. რაც შეეხება სამპიროვნებას, რომელთა დაკავებაც მოხდა უკვე მოგვიანებით 19 სექტემბერს, ეს ადამიანები არიან პროფკავშირის აქტიური წევრები, ერთ-ერთი ინიციატორები ქარხანა ჰერკულესში პროფკავშირის ჩამოყალიბებისა. ეს ადამიანები დააკავეს ქალაქში მოძრაობისას. პირველ რიგში პოლიციამ მათ მოსთხოვა ნარკოლოგიური ტესტის ჩატარება. ეს პირები წინააღმდეგობის გარეშე გაყვნენ პოლიციას. ამას გეუბნებით თვითონ ამ ადამიანების ჩვენებებზე დაყრდნობით, რადგან ჩვენი ქუთაისის ოფისის ადვოკატი შეხვდა ამ ადამიანებს და ესაუბრა, სანამ მათი პროცესი გაიმართებოდა. და ამ ადამიანებმა განაცხადეს, რომ მათ არავითარი წინააღმდეგობა არ გაუწევიათ პოლიციისათვის, თუმცა ოფიციალურად მათ ბრალი წაეყენათ საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მოხლით გათვალისწინებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის, რაც წარმოადგენს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას. თუმცა ეს ადამიანები აცხადებდნენ, რომ მათ არავითარი წინააღმდეგობა არ გაუწევიათ პოლიციის მოთხოვნისათვის. გასაგებია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაკავებულებმა თქვენი ორგანიზაციის მომსახურებაზე უარი განაცხადეს. მაშინ, როდესაც ისინი დაკავებამდე საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობდნენ თქვენთან და ასევე პროფკავშირებთან. რა გახდა ამის მიზეზი, იცით თუ არა ამის შესახებ რაიმე? დიახ, სამწუხაროდ ეს ფაქტი რეალობას შეესაბამება. მიუხედავად იმისა, რომ პირველი გასაუბრებისას ჩვენს ადვოკატთან ამ ადამიანებმა გამოხატეს სურვილი და მზადყოფნა დაეცვათ თავიანთი უფლებები ჩვენი ადვოკატის დახმარებით, თუმცა მოგვიანებით საუბარში უკვე ამ პირებმა განაცხადეს, რომ მათ შეეძლოთ ეღიარებინათ დანაშაული, რადგან არ სურდათ რომ ამ ამბავს შემდგომი გართულებები მოყოლოდა, ესე ვთქვათ და გართულებებში რა იგულისხმება? ვერ გეტყვით, ამ ადამიანებმა უარყვეს, რომ მათზე რაიმე პოლიციის მხრიდან რაიმე ფიზიკურ ან მორალურ ზეწოლას ჰქონდა ადგილი, თუმცა ფაქტია, რომ მეორე დღეს, როდესაც გაიმართა ამ ადამიანების სასამართლო პროცესი და ჩვენი ადვოკატი, რომელიც მივიდა პროცესზე და რომელსაც ორდერი ჰქონდა ამოწერილი ამ ადამიანების თანხმობით და რომელიც ოფიციალურად იცავდა ამ ადამიანის ინტერესებს, თავის დაცვის ქვეშ ყოფილი პირებისაგან მიიღო უარი დაცვაზე. ამ ადამიანებმა განაცხადეს, რომ მათ არ სჭირდებოდათ ადვოკატის დახმარება და ისინი თავად დაიცავდნენ საკუთარ თავს და შემდგომ მათ აღიარეს დანაშაული, რის შემდეგაც მათ შეეფარდათ 10 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. ეს შეიძლება ჩაითვალოს კომპრომისად, რაც პოლიციის მიერ იქნა შეთავაზებული, ამას რასაკვირველია ჩვენ ვერ ვიტყვით, რადგან ჩვენ არ ვართ გამოძიების ორგანო და არ ჩაგვიტარებია გამოძიება ამაზე და დადასტურებით ვერ ვიტყვით რა გახდა ამ ადამიანების ესეთი გადაწყვეტილების მიღების მიზეზი, თუმცა ფაქტია, რომ ამ ადამიანებს შესაძლოა დამუქრებოდათ 90 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა, რასაც ჩვენც ველოდით, თუმცა მას შემდეგ რაც ამ ადამიანებმა ბრალი აღიარეს და უარი თქვეს დამცველის მომსახურებაზე, მათ შეეფარდათ 10 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. დღეს ეს ადამიანები იხდიან სასჯელს. და სავარაუდოდ ისინი არ გაასაჩივრებენ ამას, ამ გადაწყვეტილებას და აქვე დავამატებ თქვენის ნებართვით სხვა ადამიანების, რომლებიც აქამდე ენთუზიაზმს იჩენდნენ, რომ დაეცვათ საკუთარი უფლებები, მაქვს საუბარი იმ ადამიანებზე, რომლებიც მანამდე იქნენ დაკავებულები არაოფიციალურად პოლიციის მიერ, ახლა ნაწილი არის წასული ქუთაისიდან, იმალება, რადგან როგორც ისინი აცხადებენ არაოფიციალურ საუბრებში პროფკავშირებთან, მათი სახლის წინ პატრულირებს მუდმივად პოლიცია და თვალსადევნებს მათ ყოველ ნაბიჯს და ასეთ პირობებში ამ ადამიანებს უჭირთ ცხოვრება, ამიტომ ნაწილი მათგანი წავიდა, ნაწილმა უარი განაცხადა პროფკავშირებთან და ჩვენთან თანამშრომლობაზე, ნაწილს გათიშული აქვს ტელეფონი და მიუწვდომელია საერთოდ და ნაწილიც დაუბრუნდა სამუშაოს ქარხანაში, იმგვარად რომ არ ვიცით რას უნდა ველოდეთ ამ ადამიანებისგან, ანუ შესაძლებელია რომ ამ ადამიანებმა საერთოდ ხმა აღარ ამოიღონ საკუთარი უფლებების დასაცავად, რაც ძალიან სამწუხაროა. როგორ ფიქრობთ, ეს ხომ არ იქნება პრეცედენტი იმისა, რომ მომავალში მსგავსი პრობლემის შემთხვევაში დასაქმებულებმა პროტესტის ამგვარ ფორმას არ მიმართონ და რა გზები რჩებათ მათი უფლებების დაცვისთვის? დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვაა.
მოგეხსენებათ საქართველოს არ არის განებივრებული მსგავსი მოვლენებით გულისხმობ შემთხვევებს, როდესაც დასაქმებულები ეს ღიად და კანონის დაცვით უპირისპირდებიან დამსაქმებელს და ითხოვენ საკუთარი უფლებების აღიარებას, დაცვას და პირობების გაუმჯობესებას. და რას საკვირველია, როდესაც პირველივე პრეცედენტი ესეთი მეთოდებით იქნა აღკვეთილი და ჩახშობილი, ნაკლებ სავარაუდოა, რომ კიდევ გაუჩნდეს ვინმე სურვილი მსგავსი აქტივობის განხორციელებისა. ძალიან სამწუხაროა, რომ სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში იყო ძალიან უარყოფითი. მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფოს როლი ყველა ესეთ შემთხვევაში, როდესაც დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის არის რაიმე დავანდაპირისპირება, სახელმწიფომ უნდა ითამაშოს ნეიტრალური როლი, ნეიტრალური არბიტრის როლი და სწორედ ის უნდა იყოს ის მხარე, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს სოციალურ დიალოგს და პრობლემის მშვიდობიანად გადაჭრას. რასაც სამწუხაროდ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ადგილი არ ქონია და პირიქით შეიძლება ვთქვათ, რომ სახელმწიფომ აბსოლუტურად ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე დაიკავა ერთ-ერთი მონაწილის მხარე. გასაგებია, თქვენი ორგანიზაცია ძალიან ხშირად თანამშრომლობს მსგავს ადამიანებთან, რომელთა უფლებები დაცული არ არის, ანუ დასაქმებულთა უფლებებს გულისხმობ შემთხვევაში. საქართველოში თუ ტარდება კვლევები, რომელსაც ასე თუ ისე აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და აქცევენ ამას ყურადღებას. უკაცრავად თუ შეგიძლიათ შეკითხვა რომ დამიზუსტოთ რა სახის კვლევებს უფლებების პრობლემების თვალსაზრისით თუ არის საქართველოში კვლევები თუ ტარდება და თქვენ თუ გიმუშავიათ სხვადასხვა ადამიანებთან სხვადასხვა პრობლემების თვალსაზრისით არა მარტო ამ შემთხვევაში არ გულისხმობ ჰერკულესის თანამშრომლებს. დიახ, მოგახსენებთ მე თავს შევიკავებ სხვა ორგანიზაციებისა თუ პირების საქმიანობის შეფასებისგან მე შემიძლია მოგახსენოთ ჩვენი ორგანიზაცია რასაკეთებს. როგორი არის? ანუ კვლევები ამ შემთხვევაში ვიგულისხმე, კვლევებში არის თუ არა ასახული ეს პრობლემა? მოგახსენებთ. კვლევებში საერთოდ ეს საკითხი, შრომითი საკითხი სამწუხაროდ არ ფიგურირებს ხშირად, ანუ ეს არ არის ისეთი პრობლემა, რომელზეც ხმამაღლა საუბრობენ ჩვენს ქვეყანაში. არ ვიცი რის ბრალია შეიძლება იმის ბრალია რომ ზოგადად სახელმწიფოც არ უწყობს ხელს ამის გახმაურებას, თუმცა ეს სახეზეა და ესეც იქნება მომავალშიც, რომ ეს პრობლემა გახდება ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ უკვე მხოლოდ კულუარებში აღარ მიდის ამაზე საუბარი, რომ 2006 წელს მიღებული ჩვენი შრომის კოდექსი არის დისკრიმინაციული და იგი არათანაბარ პირობებში აყენებს დასაქმებულსა და დამსაქმებელს. მე შემიძლია გითხრათ ამ კუთხით რას აკეთებს ჩვენი ორგანიზაცია. ჩვენ ვახორციელებთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტს, რომელიც გულისხმობს იმ ადამიანების უფლებების დაცვას, რომელთა შრომითი უფლებებიც ირღვევა. მოგეხსენებათ, საიეს გააჩნია უფასო იურიდიული დახმარების ცენტრი, რომელიც უწევს დახმარებას ესეთ ადამიანებს და ჩვენ გვაქვს გეგმაში საკანონმდებლო ცვლილებების შემუშავება და დიდი მეც ვიტოვებთ, რომ როდესაც მზად იქნება ეს ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მომზადდება საქართველოს პროფესიულ კავშირებთან ერთად თანამშრომლობით და სხვა დაინტერესებული პირებისა და ექსპერტების მონაწილეობით, იმეც ვიტოვებთ, რომ სახელმწიფოს მხრიდანაც ადეკვატური ნაბიჯები იქნება გადმოდგმული. გასაგებია, მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი თინა თინავალიანი. შეგახსენებთ ჩვენს ინტერნეტ შედეგებს. 93% მიიჩნევს, რომ საქართველოში დასაქმებულთა უფლებები არ არის დაცული. 6% მიიჩნევს, რომ დაცულია. რაც შეეხება სატელეფონო ზარებს, მაყურებელთა 23 მაყურებელი ცალსახად მიიჩნევს, რომ საქართველოში დასაქმებულთა უფლებები არ არის დაცული. მაშასე ჩვენი გამოკითხვა არის გადაცემა, სადაც ჩვენ გისმენთ თქვენ. ხვალამდე გემშვიდობებით.